ერთ-ერთი ფენტეზის გმირია ძია ფრენკი, რომელიც ასეთ რამეს ამბობს, რომ ქალაქი მანამდეა ცოცხალი, ვიდრე ვინმეს არ ესიზმრება. ბოლოს როდის დაგესიზმრათ ქუთაისი? ქუთაისის მეზიზმრება ძალიან ხშირად. სად იპოვე ეს ფრენკის ციტატა? რაღაცები მოვჭრა. ჩემი საყვარელი პერსონაჟია ბიძია ფრენკი. კი, ქუთაისის მეზიზმრება ხშირად. და მაშინ ერთ ციტატასაც წავიკითხავ. თეთრხიჩია გაბრიაძეს ასეთ რამე. არის ქუთაისში ჰაერის ერთი მოძრაობა. აღარც ქარია უკვე და არც ნიავია ჯერ. გლიცერინის სუნი აქვს, თბილია, უქმია, ზედმეტად ზრდილობიანი. ჩემი ნება რომ იყოს, მას ლიზიკო გაბუნიას დავარქვევდი და ქუთაისის პედინსტიტუტში ჩავრიცხავდი ფრანგული ენის ფაკულტეტზე უგამოცდო. უგამოცდო. ნიავს ქუდი მოვუხადე, ჩამიარა, ვითომ ვერ ვიცდო. ქუჩის კუთხეში საყურე გაათამაშა, გამომხედა და გაქრა. ასეთია მართლა ქუთაისი? ძალიან ქუთაისი, ეს არის ქუთაისი, სრული სახით. აი, ვერ წარმოიდგენ ისეთი ქუთაისია. აი, ისეთი თეთრი ხიდია და ისეთი პროცესია ეს ყველაფერი, აი, ყოველგვარი რაღაცნაირი გადაჭარბების გარეშე ეს არის ქუთაისი. ამას ქუთაისელი იგრძნობს როგორ არის. ქუთაისელის გარეშე ამას ვერ დაწერს ვერავინ. აი, გამორიცხულია. ქუთაისში რომ იყო ნამყოფი არა, აი სხვანაირია, ეს. არ არსებობს ისეთი. ის ზუსტად ლოკალური ადგილია თან, რასაც წერს თეთრი ხიდის თემაში, იმიტომ რომ იქ არის ის სცენარი. აი ის მოაქვს და იქ სულ ნიავია. გასაგებია, იმიტომ რომ ნუ ხეობა არის და ასე შემდეგ. აი, არ ვიცი რა, ფანტასტიკურია. ემოციების დონეზე, აი არომატი მოიტანა ახლა მაგას. ხო. ქუთაისელი თუ იგრძნობს ალბათ ასე ამას, ხო? უფ, ის